ერთებს ეგრე ეუბნებიან რომ გაიგე დავიციან. აი ახლა მე ისე უთხრა და მგონი მართლა შემატყო რაღაც. ეს ყველა მართლა ესეა ხო, რაც მეუბნები ეგრე რა. რაც არის მეთქი სიმართლე იმას გეუბნები. მანქანა იყიდა. ვინა? ივანა, თობა რა. ჩვენ დღე გრძელობაში არაფერ მოიხადე. არა წამოსვლა საკრედელოს გავამართლ. კარგად ვიყევი, ჯანმრთელად ვიყევი, ბედნიერად ვიყევი. ჩემი ქმარ-შვილითა, ჩემი შვილიშვილებითა, ძლებითა, სიძეებითა, ყველა კარგი ხალხითა, ვინც კაი კაი გადაიყვანს. ყველა კარგათა ყოფილიყო. აბა თუ წამოწმე და თქვა. კარგად ვიყავი, ჯანმრთელად ვიყავი, ბედნიერად ვიყავი. აი როგორც ეხლა ვარ ბედნიერი, ერთს არ და ბუნებას რომ აი ესე ბედნიერი მომკვდარიყარ სიკვდამდე ესე ბედნიერი ვიყო, რომ არავისი არ ბოლო რათა ვერ ბოლო შორენაია. რა, ყველას ისე წავიდა მას ცაცაკან არავისი არაფერი მინახო, კარგი ეს ძალი კარგად ვიყავი, მე იმას ვიძახი რომ რასა. ხო და ეხლა ეხლა შენ იქ ვერ გავიგო კაცი. ძალიან მიყვარხარ, ძალიან მიხარიხარ. მართალია, მშობელი ვარ, მიყვარს შვილები, მაგრამ აუ არას მე მოვედი. ე მანა ეგ უკვე გეშლება რა. აი აი მოვუსმენთ, აუ. არ მოდის, ზოგი წელიწადში ორჯერ არ მოდის. ზოგი ხუთ წელს გადის არ მოდის მშობელთან, მაგრამ მე ძალიან მიყვარხარ და ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ყოველთვის მოდიხარ ჩემი შვილები და სამ თვეში ერთხელ მაინც მოვდივარ. რას სიძე ახლა სიძე როგორ იყავ ყოველ პარასკევი შაბათი ახლა. სიძე თვე რა შეგადარებ სიძე თვე რა. სიძეს რო უყვარხარ ისი არ არის. მოხვდე როგორც ვიყარ ბედნიერი, აი ბედნიერი წარგე რა. კარგად ხარ და ჯანმრთელად ხარ ბედნიერი. მადლობელი ვარ სხვათა. კარგად იყავით. გააღეთ ისკარები ციცა. მე მთვარი დაჭერს. მაგათ იყავით. მე ვი? შენ კიდე კარგად იყავი, ჯანმრთელად კაცო. დაბადების დღე შენია ქალბატონო ფოფოლა? და პატივცემულო ბაგირის წევრებო, მე მინდა მამაჩემი გადღეგრძელო. ორივე გადაგრძელები. კი გადაღეგრძელე, მაგრამ ეხლა გადაღეგრძელე იმისა, როგორც კაცი და როგორც ოჯახის უფროსი. მე იმიტომ მინდა ეს გადაღეგრძელო თქვა, მთავარო. შენ შენი მოსვლით. არა, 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 ეს შემთხვევაში. მაგრამ შენ მე გაგეხანე მე მოგისმენ. იმიტომ მინდა ეს რომ სადღეგრძელოს გამოვხატო და იმას რომ მოხვედი სულ ახალგაზრდა კაცი ამ ოჯახში, ჩაიბარე ოჯახის მამაჩემო და იმის მერე მოხდა შენ ხარ უფროსი. ხარ უფროსი და მოყავს ოჯახში ისე როგორც საჭირო. ოჯახი რომელიც დღემდე მაგალითად მე მიხარია რა კიდევაც გამეხარება ამ ოჯახში მოსვლა. ის კარები გამოქვე რა კაცო ნუ ჭირიან იქ რა. ნანა! გამოქვე კარები გადამო. რა აღზეა სიკეთ რა არის? მოიცა, იწერება იქ. ნანა, არა. გამოხურეთ რა ეგ კარები რა გამოხურეთ. მოდი აქ, მოდი ერთ წუთზე მენახე, მოდი აქ. თვითონ სახელმწიფოს გამოცხადით. ხო და. მოენატრე ნანა, მოდი. მე გვაქვს დაჯექი გადაშენი არ გავიცი. ერთი წუთი რა. არ მაინტერესებს ხაჭაპური აღარ მინდა დაჯექი. რა გინდა ბიჭო? რადი მაგეთ თავში მაკივარდება ხოლმე მომფერი. არ არის. მომიტანე რუსალი ხარ არ ვიცი, ჯირფა. არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. ეგრე ცუდი არ გაიტანე. მე ძმა ორ დაჭერიო, მე მჭრიდა, დანარჩენი იცვიდა. დანარჩენი დანარჩენი. ცოტა ეგრეა. ციცა. ციცა ერთადე რა, არ რო ესეთი ჩააჭრა შუაში. გააცეთ კბილები ჩამოგიყვება. ბაინები და ბაინები და რა ცხელია, რა ცხელია, რა ცხელია, რა ცხელია. თქვენ თეფშები მომიტანეთ ჯვიფასო და. თეფშები, თეფშებს ვერ შეგყიდები ჯვიფასო. აბა მე რა ვქნა? გული ჩემია. არაფერი არ მინდა სხვა. კაუჩ ეს დღე გვინდა მე. თიკო, თიკო. შემოვადუღები. აქეთ გამოდი, რა. პაკლავ. თავის ფერკრაშკას დავასხმები ჯიმში რა. და იარე სანამ კარგად დაცხება. აი ეს აგვისტოში, აგვისტოს ბოლოს აი ესე კრილოები რაღაცები და შევაგდოთ კაპიტალკაზე. ჩვენ ხადავი გავაკეთოთ ის არ არის ჯანდაბას მაგაზე აღარ თუ აპირებ მე უნდა გავაკეთო ვენაში არ რა. და მამაკაცმა არ უკან რა არის. ო, ვიცი უარს ვერ არ გეტყვის, მაგრამ აი თუ მაინც და მაინც მერე რო იქ მერე აგვისტოში კარგად რო თუ დაიშალა და რა გასაგებია უნდა დაშალა. აბიბა ჩამოვადება. მერე 1000 ფრემალი დაგჭირდება, იცი? პლასმასებს და იმ პატარა წრომალებში წინა ფული გეყოლება მართლა. ვაიმე, ვაიმე. კარგი, ერთად კიდე გაგვიგო, მაგრამ მართლა კარგად გამყურე და 15 მერე როგორ ეგ მე როგორ სახლის პრობლემა მაქვს. არა, მაგასაც მოხსნი. მოეფერებიან თუ კაი გამარჯვებას ეტყვიან თუ კარგად მოიკითხავენ, ისიც სასიამოვნოა ბევრია ჩემისთვის და მე ამ ვალდებულებაში კი არა ვთვლი და პროსტა მე და ამ წიგით ზურა მინდა ვატყიგრძელო. რატო იცი ჯერ ერთი რომ ჩვენი ახლობელია, ოჯახის ახლობელია და ახლა ვალდებულებაში მაინც ვერ ჩაუთვლი კაცს, რაც არ უნდა ახლობელი იყოს. არა, რა ნიშნავს. თავის შეგნება, თავის ადამიანობა და კაცობა. არ თქვა აი რომ აი ხო შეიძლება რომ მეთქვა რომ არა მცალია ესე და ვუყედ კი ბატონო ერთი პრობლემაა რომ მოდი და წამოვა. მივერგი და წამოვიდა. აგე ჩვენ გვერდზე არის ეს თავისებური მიმართულება არის ოჯახის სიყვარული, ბებია ჩემის მიმართ პატივისცემა, ჩვენი პატივისცემა და მე ზურას თანამადობით მიმართ დავლოცო ყველა ის ხალხი, ვინც ბებია ჩემს პატივს ცემს. მაგრამ მე იმას ვერ ვიტყვი რომ მაინც და მაინც უფრაზე უნდა იჟინა ჩიქათაც. კი უნდა იჟინა, კაცო, ვინც ტკბილად რა უნდა ქუჩაში შეხვდება ტკბილ გამარჯვებას ეწვის, სახლში მოვა და ბაბო როგორ ახარო ეტყვის, მნიშვნელობა არა, ვინც ელემენტარულ ყურადღებას გამოიჩენს, ყველა შემოივრე ჩემი თავი. ზურა კარგად იყავი ძმაო, მაგრად იყავი, ჯანსუღად იყავი, შენი ოჯახით გადაგეგრძელებ, ახალგაზრდა კაცი ხარ, ბევრი ჩანაფიქრი გაქვს ძმაო, ბევრს ფიქრობ, წეღანაც მოდიოდი ეს ვილაპარაკობდით, რომ რაღაცები გარკვეული ნახაზები გაქვს ცხოვრებისა, გაგვართლებოდეს ყველაფერი. შენ რო გაგიხარდება ისე ყოფილიყოს. აქვს მიღო ეს ფუთიანზე ყოფილიყო შენი მომავალი ცხოვრება ძმაო აწყობილი. შენ დაწნარებულ იქნებ და წამოწურულ იქნებ და არაფერი და მაშინ რო მოხარშავს შენი გუნება, ისე არ ყოფილიყოს მომავალი ძმაო. შენი თანამადობით კიდე ყველა ის ხალხი მინდა ვადგეზე რომ მე ვინც აი ჩემს მიმართ, ჩემი ბებია ჩემის მიმართ პატივს იქნება განწყობილი და ყურადღებას გამოიჩენს. გაუმარჯოს, ზურას გაუმარჯოს, ყველა ახლობელს და ყველა იმ ხალხს პატივისცემა ვინც ბებია ჩემს პატივს ცემს. ბებიას პატივს ცემს, ეს პატივისცემა იმითი გამოიხატება, რომ სიტყვით იქნება, ბებიას დაუსწრებლად იქნება თუ თანდასწრებით იქნება, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ყველა ის ადამიანი, ვინც პატივს ცემს, მე მაგალითად სოფელში ხო მოღვაწეობ რა, ესე რომ ვთქვათ, მივდივარ, მოვდივარ, რავი, მის ოჯახში აღარ შევდივარ და არ შევსულვარ კიდე, რა ვიცი მე ახლა ხან რა ვიცი, რომ მოვალ ხოლმე დავდრომიალობ რა, ხან იმის ოჯახში შევალ, ხან იმის ოჯახში შევალ, ხან რაზე და ბევრს უთქვია, რომ აი მაგ ქალზე, ბებიაზე, რომ აი მაგ ქალმა რომ პატიოსნად გაატარა თავის ცხოვრება და უპატიოსნესი ქალია, ამას ბევრი იძახის და ბევრი აღიქვამს ეგრე და ბევრი დაჯერებულია, რომ ეს ქალი არის პატიოსანი ქალი და ერთ შვილზე თავი დადო და ერთ შვილმა კიდე ამდენი რომ მოამრავლა და ბედნიერად არიან ეხლა ჯანსუღად, ბევრს უთქვია ზურა სხვათა შორის რა. და ესაც პატივისცემა, შეიძლება ის ადამიანი 100 წელი არ მოვიდეს და ბებიას არ უთხრას, რომ ან არ შეეკითხოს როგორ ახარ, რანაირად ახარ, მაგრამ ის რო იძახის, რომ აი მაგ ქალმა თავისი პატიოსნით, ესე რომ ვთქვათ, ივარგა და პატიოსნებაზე თავი დადო და ვაჟკაცურად გაატარა თავისი ოჯახი, ესაც პატივისცემა აბა რა და კეთილება და ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც ზურას თანამადობით ძმაო. კარგად იყავი ზურიკელა, ჯანსუღად იყავი და ბედნიერად იყავი. ჩართულია თავი. მაგრად იყავი რა. აი შენ როგორც გინდა ისე იყავი ძმაო. შენი ახალი შექმნილი ოჯახი გაქვს. კარგი იყო რომ წამოგეყვანა. რატო არ წამოიყვანე რა? არა უშავს. მერე გაზაფხულით რო წამოვალ, ბუნება რო გაიფოთლება, მერე წამოიყვან. ხო, მერე მინდა წამოვიყვანო, თან ცოტა წივა რაღაცა, იმედაც მყავდა აქ. არა არ გააციო ბიჭო, შენი სირცხვილია ე. ხედავ ჩემი რომ მაიკი დადის. ხო იყო. კარგად იყავი ზურა, ჯანსუღად იყავი და ბედნიერად იყავი. აგიმარჯოს. ხო. ჯამთველად ყოფილიყო და ბედნიერად. ახალი ცხოვრებაში გაბრუნებული იცოცხლს, იცოცხლს. რა არავინ არ უცხავს ეგ კაცი რა. რო და ლოცი პავლეს დავით ვარ რა, დავიწყავ და. არა უშავს ეს. შენი მეუღლითა, შენი მშობლებითა, შენი დედმამიშვილებითა, შენი კარგი ნდომითა და კარგი ღმერთმა კარგი მისცა. მე ვარ. კარგი მისცა და ღმერთმა კარგად გაგაბერო, ბედნიერად დაგაბერო, ჯანმრთელად დაგაბერო და იცოცხლოს. ღმერთი შენ ყოფილიყო. იუბილარს. ჯიგარი ხარ თუ. რომ მე ერთადერთი თვის მიმყევ ხარ აქა. დედას უცა. და შენ ახლა ჩემი აი შვილები რა. ხო იცი რომ მე შესვლა განუმეორებელი ძალიან მიყვარს მე რა უღალატო ვარ. ხო იცი ახლო ვართ ეს როგორ არ ვიცი რაც. აბა არ ვიტყვი მალხაზა, ეგრე მეტყოდი? არა, ეგრე აღარ იცოცხლო, დიდი მადლობა. ხო იცი მალხაზა როგორ მიყვარს. მაგრამ ის რო აქ არ არის, არა, ეხლა შენ უფრო მიყვარხარ. აი, იმის სიყვარული ჩემზე გადმოვიდა რა ეგ. მადლობა ბები, მადლობა. კარგად იყავი გენაცვალე შენ მეუღლეთან ერთად. შენ მშობლებთან ერთად, შენ და-ძმებთან. ზურა ყავას ხო დალევ ზურა? არა. არა? რა ვიცი, რა თქმის არ იყოს, ძალიან მიყვარხარ. რა ვიცი, პატარა იყავი ხოლმე რომ გამოგარბევინებდი შვილს. არა. გაგაჯავრულ ეგ როგორი იყავი. გააჯავრე რა დაფიქსირება რა. მიდი რა გენა. ხო და ყველაფერს კარგს გისურვებ. მადლობა ბები. ამრავი გაძლიერდი, აყვავდი და რა ვიცი, ყველაფერი აგიმარჯოს. შეგულებოდი შენ. დაგმოსავლა ზურიკე და კარგად იყავი, ჯანმრთელობას გისურვებ, ბედნიერი იყავი შენს მეუღლესთან ერთად, მალე მომავალი დაგმოსავლა, შენ გახარებული იყავი, სულ ჯანმრთელი ბედნიერები. დაგაფიქსირე გამიცოლა. ო, აბა უკვე, ძიო, ეს ჩაწერილია. მერეც ვიტყვი ლოთი არა ვარ მეტი, არა? აუ ეს მე მწონია. რა ამბობ? მე მწონია ეს ხო? და მაგრა ვიცი, ხო აზე. დაიცა. დაიცა, არ უსმენდი, დაიცა. გვამბობდა ეგრე თუ ჩაწერი ქონდა პლასტიკა როგორ დაპირა მაწონი შეჭამაო და ბებია გაბრაზდაო. ბებია გააბაკაო. და ბებოი გაბაკიო. ე, კურიცა. აი ეს ყავა რისა, აბა თუ ხვდები. ეხლა არ დავლიე და რაღაც სხვა გემო აქვს, წარხვული გემო. მე მთოლია შე გვეიმო შენა. ისაც ეგრე. დაიცა, ბები, ზური ერთად. დამიძლევია მე ეს ყავა პირველად ავსო. არ ვარ და ეს. დაიცა რა, დაიცა. გაბაკი. რა, ბები არ მახსოვს. იმას შენ მოისმინე შენ. რა მოვისმინე რა თქმა უნდა, ისაც წავიდა ჩამოვყრი მაშინ გიამ ჩართო. გიამ ისა გიამ ჩართო რა. მალხაზ არა ეხლა. პიტნის არომატი. პიტნის არომატი. მენთოლია, მენთოლი. აგრილებს პირს. მანა გენა ეს ყავა მენთოლია? შენი მოტანილია და. რა მოგაქვს რა არ უნდა იცოდე? ე, რატო ბებია მიცის ვის რა მოაქვს? მე შოკებს ასცრომს და ყავას ვერ იცნობს. აი ამ მოწყობა. ჩემს გარდა ძმაო. რაღაცა იმედი რა იმიტომ რომ მე რომ ჩუქნიდნენ ხოლმე და არ მიმქონდა, ეხლა აღარ მჩუქნიან და უნდა წავიღო. აა ის რაც არ წაგიღია, ის უნდა წაიღო, ხო? თამაზ, ჩემი წილიდანაც უნდა აიღო. თამაზ, კი გეკუთვნის. ეს მე ვარ, რო აღარ არის, რო აღარ არის ძმაო. აი, ხმამაღლა იტყვი რომ კი გეკუთვნის, მაგრამ რო აღარ არის. არის, არის. აი ეს რა გვინდა ეგ. აი ეს უნგრული იყო თუ ის ჰუმანიტარული. ის ჩემ წინში გადმოინერგა. ეს რა გვინდა? არა, ერთი მხარე რამე გაქვს, დაქედე რამე? აა? კაი, კაი, კაი. თუ არ რა წაიღებ? ბიჭო, და რა გინდა რომ დავიგე? დაირქვი შენთან ვერ გავიგე. დაირქვი მეთქი რა. ეგა ეგა რა რა. მაგას შესაძლებლად თქვა, თავ 100 200 კაჩერი. სუს კაცელი. აბა ჩუმად ეხლა ჩემ ხმას მოусმინე. მე ვიძახ ეხლა მაგახადღესებასა დედი. აუ ნანა მე აი ბებია ჩემს ყავა რო ცხვირით აქვს, ცხვირი რო ყავით აქვს მოსული ეხლაც. დააფიქსირე. აქ მოიჭრა. ხო. ეს ვაკელი ქალი, საიდანაც ჩანს. ესაც კიდე ცხვირზე ამჩნევია ყავა. ბავშვობიდან რო ყავას ესვავს. მაშინდელი მოყვება არა? რაზმი ყავაზეა გაზრდილი. და მე მინდა აი ამ ჩემ ბებიას ქალბატონ სასანიკას მე მინდა მაგის მეუღლე მოვიგონო. ნო, არა თვითონ დამექცა. ის მეუღლე მინდა მოვიგონო, ის მეუღლე რო. რომელი მეუღლეც რა მეგობრებო. ძალიან ტბილი იყო ბებია ჩემისთვის. მაგრამ ბიჭო, შენ ადამიანი არა ხარ? განგების გამო მათ ვიყავი. ძია. ეს იყო ძალიან ხანმოკლე. ვინა ხარ? ხანმოკლე. ბებია ჩემმა რო თავი რო მართლაც რო ქალას იგრძნო, მაშინ კაცი არა ყავდა გვერდზე ამ საწყას. როცა უნდა გათხოვილიყო. როცა რო ის ასაკი ქონდა რომ უნდა. მე რაც ამბობ. ეხლა რა ცხოვრებით, მაშინ მოსწყვიტე ზუსტად ის. მაშინ იყავი გასათხოვილი. მდგომარე ვაჟკაცი კაცი. მე მინდა ამ წიგნით ხალხო. ბავშვებო! მე მინდა პაპა ჩემი გრიშა მინდა მოვიგონიო. ხო, და არ გექნოდა იმდენი ბავშვი. პაპა ჩემი გრიშა ქალბატონი სათიას მეუღლე. რომელიც იყო ვაჟკაცი ადამიანი, რომელიც იყო ძალიან გემრიელი კაცი. სამართალი და იგი ცხოვრება იყო. პირველი საყავს ცოტა. თამაშ გამოსწორე. ისე ადვილად მოწვედი, აბა ძალიან. რა არის, რა არის? გისმენ და გემორჩილე. ეს დამასალეზურ ეს კაი გისმენ არ იძახი და ეხლა მე ხო არ ვიძახი შენ. გავილექცე და მაშინ ხმაური მაუ. მერე არ ვიყურებ, მაგრამ ზმეიკა შეიკარია. მე ზმეიკა შეკრულია ძმაო, პატარაზეა ღია. თუ რა დააფიქსირე. რა იყო, როგორ იყო? წავიდა რა, მოწდა ამ კუთხეს მოწდა სამშობლოს და აღარ დაბრუნებულა. იმისი აღარც ყავი ვიცით, აღარც კარგი ვიცით, აღარც სიკვდილი ვიცით, აღარც სიცოცხლე აღარ ვიცით და მოგონება ყოფილიყოს. აბა ჩემის მოგონება ყოფილიყოს და აღარ მინდა რომ მერე შენ ახლა ის სადღეზე რომ კიდე წამოვიწყო და რაღაცა და მე მინდა რომ ასევე მივაყოლო იმ სამი ძმის სადღეზე რომ რომელიც პაპაჩემის გვერდით გაიზარდა, პაპაჩემის გვერდით წავიდა აქედან საუმრად და აღარც ერთი აღარ ჩამოვიდა. ყველას მოგონება ყოფილიყოს. არ ვიცი როგორ სადღეზე გავუმარტო. ქამის ხა მეც მომხედე ხოლმე რა, სულ იქ და თუ რომელიმე ცოცხალი სხვად გაუმარტოს და რა ვიცი. არ გამოუდივარ. როგორც ესე გაუმარტო და აი ამას ჩამოდობით ეგრევე. ლამაზი არ გამოხდება, გაიცი? ყველა ის ხალხი ვადეგე რომ ვინც იყო ისე. იგივე. და ის ვალდებულება გადაწყვიტა. Belirsiz antenaların korunduğu yerler barədə 93.88 idarə və məktəblərdə, bağlarda, binaların damlarında qeyri-qanuni radioyayım avadanlığı müəyyən olunur. Bu halda ərazi və avadanlığın sahibləri Azərbaycan Respublikasının İnzibati Xətalar Mərkəzinə uyğun olaraq məsuliyyət daşıyırlar. Xəbərlərin gecə buraxılışının bu qədər tamaşaçılar. Sağ olun, gecən. ეს მეტი წილი მიღებული. შორენ გაიღვივე. შაქრუძია სახლობაში. მამას ელი ერთი იყო ბატონ გუზანიშვილი და სიუნე კი. მარტო იყო შაქრაძეთი და ილასი. მამას ელში რა ეწერა? მარტო გზიდან მოვიდა ის. ილასი იყო უფრო მეტი. ის 2 წელი მსახავე. აი ის წელი რომ მოვიდა ლაძიაშვილი შავი წელიდან შავი წელიდან. ის რა აი კომუნისტების დროს ეგრე იყო, ჩვენ დროსაც ეგრე იყო და. აი ჩემი ძმა რო უფროსი ჯარში იყო, ერთი წელი უწევდათ რა. ნუგზარას უკვე უწევდა ჯარში, მაგრამ რომ მოვიდა კორესპონდენტ კომისარიატში მივიდა, ხო იცოდნენ იქა რომ არა, ფაქტიურად არ ჰქონდათ უფლება რომ წაეყარო. არა, ომის დროს იყო ეგ კანონი დაწერილი, ესე კი არა, მაგრამ ახლა გოროზია ეხლა. ჯერ 2 მადლობა. მადლობა. დაო რას ძახიან? რა ვიცი. მე აი რა ვიცი. Bir başın cehenneme yollanacaksan. კარებში არიან. მე ამათგან აი 68 წლის კაცი ხვდები და არ ვიტყვი რა რომ მეთქო აი ამ ხემეში წყალი ასხია, ხო მამა წყალი ასხია. ხო რატომ ღვინოა კაცო? არა, მე წყალია მამა. ამათგან ჩემთან ზედმეტი სიტყვა შეურაცხმყოფა სიტყვა არ უთქვია. ერაცოლო ჩემი თავი, ერაცოლო მამაი. მე ერთმა გახარებული და გამბრალებული ყოფილიყვნენ თავისი მაშინში, თავისი შვილებში. ეს სიყვარული მაგათთან ყოველთვე ყოფილიყვნენ. მართლა ისეთი კარგები არიან, ისეთი ჯიგრები არიან. ჩემო გადი ერთი წუთი რა, ჩემ ჯიგრები არიან. ხელი აიღო. ჩახუტულები არიან მართლა ერთი მეორეში. გამოდიო. ქეთო წაი და არ წამოვიდა. მე მაინც წაველი და ჩემო ძალიან არ ჩემ შვილს. ისი რა, მე ის ყიკალი რო წავიღე? იმას რო არ სიამოვნება და გასვლა არ დაურეკალვა ხინკალვა კეთა. მე ხო კარგად ვარ და რა ვიცი. მე ამაზე ძალიან არ მიყვარს. ამან იმიტომ ეს კაი კაი გულია. ის ჩემი მე გეხვეწები და გევედრები. ხო, აი ეგეთია. აი ეგ ხალხია, აი ეს ყოველთა ქოლოდ. თუ თქვენ ერთი მეორეს გებუტებით, ერთი მეორე მოხდე და მერე რა მიგიდე და ორი ძმა ხარ, ორი ძმა. ორი წელი ჩავაცვი. და სამი ძაა ეხლა, შენ ეხლა იცი რა? და ესე ჯერ ტრაკის გამო თავი გაამიბე. თუ თქვენ ერთი მეორეს შეგინებთ შვილო რა. მე რა აი რანაირი ძმობა გქონდეს თქვენ ერთი მეორეში. მე შეგაგონებას არ ხო უფასა. მე ხო უფალო ეს ოქი მე ოქი შენ გადმოხიდე ჩემ შვილებსა რომ ერთი მეორე ხაზის სიყვარული ქონდა მარტ ესეთი კარგი ერთი მეორე ხაზის სიყვარული აქვს ჩემ ძლებსაც ვერ აცვალე ჯიგარში რომ ჩემი შვილები რომ მოვა შენი რომ მივა თუ ნანაი მოვა ეკაცა ან შორენაცა შუბშა შეიკრობენ შუბსა ერთი ოჯახი აქვს რა ერთი ოჯახი და აი ესე ყოფილიყავით თქვენ თვითონ ოღონდ თქვენ კარგად იყავით. ოღონდ თქვენ კარგად იყავით და ჩემი აი ჩემი სიცოცხლე თქვენთვის მიჩუქერია. ვინა მე აი ესე რა გიჩუქერია რა ჩუქარია მე თქვენთვის ვყვდები. მე არავინ მაყურებს. ყოველ დილითა პირი დაბანავდი როგორც შევისხამ თუ არ მე რა შენ არ შემიძლია მე იმათ იმათ ჯუჯი და კარგად იყავით ჩემი ბიძა ჩემი ხო? არ აგნახოთ შენ და აი რო კითხა რო და რო და ზურუყო ესე კითხა ხო ჩემო ძმა გენაცვლო ჩემ სიტყვა არ შეუბრუნო შვილო თუ კაცი ხარ თუ ადამიანი ხარ თუ ვაჟკაცი ხარ ნოდრა სიტყვა შეუბრუნო. არ შეუბრუნო ეს შენ შენი ძმა არის და თუ ესე იგი წუვოდე და რაღაცა და მაინც ხო ჩემო ძმაო ეგრეა. შენ მაგით არაფერი არ მოგივა და შენ იცოდე რომ თქვენი ცხოვრების მანძილზე გეყიდება სიტყვა და სიყვარული მე მიყვარს მე დიდი გული დიდი სულით გლოცავ ხოჯა მამა. კი. მამაი, ჩემი თქვენ მიყვარდა ჩემი აი ეს ყუთში რა, აი ყუთში რომ მოვიდეს მე და მით რომ შენ შენ და მაშ თუ ხედები არ არის ჩემი აი ეს მე გამიწე ცხოვრება. გასუქავ ჩემ თვითონ გასუქავ, იმიტომ რომ მე 68 წელიწადი გავლიე, 95 კარგად იყო და ეხლა მე მინდა რომ თქვენ იყვეთ კარგად და ჩემ და თქვენ კარგად იყო, კარგად, კარგად. მამაი მაგარი ხარ. თქვენ ნეტა თქვენ დეყავი თქვენ ხუთი შვილი ხუთი სიტყვა გაქვს, ხუთი სიტყვა ჩართული გულში. მე აი რა ვიცი. Bir başına cehenneme yollanacaksınız. ხელი მთელი ღამე თოლდა. დაითოლა ჩემი გამარეთ. სად დახვა ფლაუ? სად დახვალ მეთქი? აი თვითონ შეშამა მაქვს ექინება. ო. აა გული ადგით მე ესეთი გახედე რა გახე. საცმელი გავიდე. ე როგორი თოლი მოვიდა კაცო. მაშ როგორი ზამთარი მოვიდა. ხალხმა კარტოფილები დათესა. დათესეს უკვე? მაგრამ ჩვენ ჯერაც დაგვივარია. და რა გიქნება? ჩვენ ცოტა დათესა და ბოლოს მეშინია არ მოყინა. ანუ ბრალი. ე რა ვიცი აბა. ეს ვინ ადგა ვინა? ვერ მოგასწარი ეგ რა. რა შეხა? აი, ცუდად ჰავა რა. დაგიჭირე, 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 დაგიჭირე. ლიმონად ვერ მოიტანე. ჯივა. ჰა? ლიმონადი მოიტანე რა. სულ რო ჩვენ ღომი იყვე, მარია. სულ რო ჩვენ ღომი იყვე, აი სამხედროში. ხუთ მოხვდა და არ გაჭმევ. არ შეიძლება აი სამხედროში. ხო. ის არის ბიჭო. აი, ჯობს. ლიმონადი. ეს შევიტანო დავაჭრევი როგორ. რა შევიდა ისეთი ყუთით გატანის რომ ეხლა სამართო მომღერა რა, ეხლა უნდა გამოიცა. რა იცადე ეგრევე დადგი? უ რა ლამაზად აჩაღა მოიცოდე. უნდა მივახსნათ ეხლა გეხმარება. მაგ ისე ჩამოსულ მეზობლები შემო დაინახო ყუთი მოუწევ რა. მაინც ჯერ არა, რა რო წავალ ჯერ. ნანა შედი. გაგედარდებული. ო დაიდი რა დაიდი, ცომეტე კაცი ვარ რა. ძირა. მოიტე, მოიტე. არ გამოგვაჩნია, არ გამოგვაჩნია. არა, როგორ შეიძლება ეგ? ეს შეიძლება დაინიშნა თავისი ეს ჩამოვიდე. რა რას ვაკეთ? რაღაცა წავლენა გადამიღე. მდგომარეობიდან. ოი, ბატკანივით კაცია კაცო ბალქაზე აბა. მაგის გაბრაზება რომ გამოვიდა რა. ეგ თუ გაბრაზდა იბუტება მერე თუ. იძულებული შეიქნა რომ შენი ალბათ შენი გომედი იყო. პაპა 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 მიდი პაპა. შენ არ იბუტები თამარ. ბალკონიკია პაპა. რა ბიჭო და აი მე პაპა მიდი. ხან თავი გასტი ხან მთელი გასტი აღარ შეიძლება. ბატონო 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 მიდი პაპა პაპა. მამა ჩემი არ რა და რა გაგითხარი. აი კონიკია პაპაია, აი. არა. იგი პაპა მიდი. ვინ აქვს? ვინ არის? გიას უფროსი, ნაწილის უფროსი რა. აი ესე დალი, რატო არ დალი მადლობა. გია ჯარში როა, ჯარში მაგის ნაწილის უფროსი. ეხლა რო ვიყავით ჩასულები რა, გია ხო იცი უნდა დაგვეტოვებინა და ეხლა გამოვუშვეს ხო მაისამდე. აი რესტორანში წავედით პატარა პური ვჭამე და ბრალი იყო და დამპატიჟა ვიღაც მილიციონერია რა ერთი. ის ვიღაცა იყო მთვალი ხო? უფროსი რა. და დამპატიჟა მილიციონერები რა, აი ძმაკაცო თორმე და ხნიერი კაცია არ ესე ვიცხელა კაცია, პოდპოლკოვნიკია. ე რომ დაიფრა ე გაუბერა და ეძახის ბატონო თემო ჯერ თავიდან მობრძანი ბატონო თემო თქვენ ხელი არ განი ბატონო თემო ეძახის. და მე რომ დაიფრა მიდი პაპა ეძახის. პოლკოვნიკი კაცია პაპა. აი რა კაცო ის გიას უფროსი ნაწილი. აი პაპა პოლკოვნიკია თან პაგვარზე ესე უსვამს და მიდი პაპა მიდი პაპა და მიტყნელია პაპაი მიდი პაპა მიდი პაპა მიდი. არა. ბატონო თემო მე ჩაურევდა ბატონო თემო პაპა გააყურა. კარგია რა ახლა ჩემი თო ნუ მოაბედნეო ხალხი. პაპა მიდი დიდი პაპა მიდი. გელა. გიას უფროსი. აქ რო იყო რა. კარგა იყო აი თვითონ გახელი. დაერებული იყო წამსრები და მადლობელად მიდი ჯარ მოდაფიქსირდეს, მოდაფიქსირდება. არ უნდა რო თქვათ რომ ბაბუშკა სვამდა ხოლმე ღვინოს. აი ფაქტია რომ არ ასვამს. ნუ თავისი ამაზე არ ახსოვს და უფრო ბორჯომია. ერთი გადავიდა ეს ჩვენი თამაში ჭამდა იმიტომ ეხლა აქეთ გამოვედი, ნუ კმები დავუთმე. ეხლა არ გადავიღე იქ მაინც ყველა იმას რა. ხელი რო შარვას აფიქსირებდნენ. ეხლა ჯერ დააფიქსირე ის ამბავი ბიჭო. ჰა? არა, დააფიქსირე. ეხლა იქა გარტილი გააგვაგე რა. არა თუ გინდა შეკრული მაქვს, თუ გინდა აიო მივუშვი რა, დააფიქსირო შეკრულიაო. ვაჰ ვაჰ ვაჰ. აბა ხაჭაპური შემოვიდა, აბა. მკლეთ არ. აი, რა ხაჭაპურია რა. რა ხაჭაპურია, კაცო ძლივს გავა. არა, ერთი არა, კაცო ბარათიანი ხელი აქვს შორენ ასასხვის სახლში რა. აბა ცოტა იმხერული, ვიდეოკამერა იღებს, ბატონო. მაშინაც შემოეძახო. ჰა? ხო. და სახლი არ მოსწიო, იმ საჭმისუნი მეჯავრებაო, ეს არ მიყვარო, იმ არ ყვაო და შენ მოკლა. თუ ნუ ეს რო დამიყვანიანები და აქ ამოათერდა ევზი. ძალიან ძაღლი ხარ. აი კახი როგორ უნდა შეუბერო სათე ბაბა, ვერ ჩაახშო. ჩემ თავს. ეგ ძაღლი კაცო. ჰა. ნანა აბა უ აბა და თუ ყველა გვაშე და რა როგორ ხო ეგრე მიდიან. ის საწყარი დიდი მანქანა აი კაცი კალიაც რო აქვს ეგეთი მანქანა. აუწევია და მე აქ შიშვით. ეგრე ჩემ და მოყაცა არ არ მოუყვე. ეს შემოვიდა. რაღაც მე მიაყოლე მაშინ. ჰა? ძაღლი რაღა, აბა. ეს ვასო იყო ხრამში და ცოტა უკან და დატეპა და რომ მიუახლოვდა რომ დასწრდა და ერთ წუთში ყველა ვარი და ყველა ის ბანი კიდევ კარგი ბანიდან ჩავარდა. ვასო იყო თორე შეშადა ბანიდან ჩავარდა. ჩემი ვანო რა იქნა? მეორე ვანო. როგორ კაცო? განდება ძაღლი. რაც მიდიოდა მე? დედიკო აუსამ რა. მოდი. ვაიმე შენ რო ეგრე გადიხარ, ხო იცი რომ და დაიჭირა. დაიჭირა. ნეტყა ჩაიცვა და ეხლა არ დავიცე, გასაკვირი იყო რომ მივაყოლო და ისლუბა მაშინ და დააწყდა. დედი, მია ბაბუ არ მომიდაყენებ რა. იცის ეგრე და. ეხლა არ მომიდაყენებ, იცი? მაშინ არ იყო რა დამბული არა? ახლა როგორი საყელო აქ რა, სამი კვირის ყავია გადახურული რა. ვერ გაწყვეტ. ესე უჭირა, ვერ აი მეტი ჭირს რო იწევს და იწევს რა, ისე გასაყველებელი აქვს რა, მანალი კი არა. კეთებული, გაიგე რომ კაცი რო შევა. ეს ძალიან ვერ გაიგებს, გაიგე თავდასხმას თუ არა, კაცი ვერ აყვდება, გაიგე, პროსტა რო კეთილ იმას გონა პროსტა წამსხა და ისხვა დაბოშებულია ესეთი, გაიგე. როგორც მე უახლოვდება რა, შევა დააცხება კიდე იქ მანქანის უკან ხო დაინახე შიშა რო როგორც დატვირთული მოუტანია და თუ მე ძაღლი რო იწევს და იწევს ამოიწევს დაუშლია ეგრე. გახელებს გადმოვარდება, გახელებს გადმოვარდება. ერთი ფიჭრა იყო არ შემოგვადა და უკვე გავატანო. იმათა იქ დაიცა ეს წევა. აბა. გადააძროს თავიდან და ისე დარჩა კაცი. რა მოხდა? საგუბალოთან არის ადგილი და თეფში. დედასთან აი ეგ. ესე უჩუმად გაჭრა აღარ გამიგონია. აღარ ეს პირველი რომია და დაჯიკა. არ გახსნეს ჩემი წელა. მამაზე? ერთი ბავშვი ჩემი თეფშიც არ ნანა გავატანო. ზოლაძიას უკან. ეზოში რაღაცები რა. ციკო ბავშვები დასდებოდა. გამოაგლიჯამდა. რა არის ეს იმხერა ეხლა აი ეს ბევრი რაღაცა დავლიო ეს საერთოდ რა. ხო და თუ ცოტა დავლიო ხოლმე რა. რამე მოიტანე რა. პირველად არ დამაზარო რა, ეხლა ბოლომდე დალიე ესა ისა. ხო იცი რომ არ მიყვარს მე ბევრი დალევა რა. ბოლომდე მერე შეგიყვანს. ხო რა. შენ მინდა გადიმიცე არ გეწყინო, კარგი მონაზია. ბოლომდე რო არ დავლიო ხოლმე ციკას. შენ გიყვარს დალევა კაცმა კითითა რა მე მე სულ იქა მაღლა მაღლა დედი. წევრნო, ოჯახის წევრნო, აბა. გოგოებო, აი თუ ხენდას მე ვიყავით პატიონი, რა დღეში იყავით, ჩვენც არ გესმით. დღეს ცოტა სმენა იყო და გაგონება, აბა. ცოტა, ბევრი არა. ეხლა ამ უ რა ძალიან ტორტი გამოვაქცია რა ეს. ჩამოატარე რამაზეს მიეცი და გადა. ქალბატონო შორენა. შენ ბოდიში არ მომისდი, არ მინდა კაცო. რამადან არ გავამეტ. მაშინ რა ქვია. იოსების ხელი, იოსების ხელი. ჩავალთ რა როგორც იცი. ჩავსაყრელთ. ეხლა ხალხო. კაია მერე ყვითელი გოგო. ვერ კიდე ეს რო ჩემი მინუსია. მე ფერზე რა მომერია და ძალიან ადრე დავიცვი. ეხლა პაპა, ვინც გაიგო სოფლად რო შემოვიდა ეს ყიჟინით, ჟივილით, ტკივილით და თამაზა ბიჭი გაზიო, ვისაც თქვა, მანქანაზე გავიდიო. აღარ არის. ყველას გაუბარდო ესმა, ყველას სიხარული მისცეს. ვისაც უხარია ამ ოჯახის სიხარული და ამ ოჯახის კარი. ყველას გაუმარჯოს. ყველას სიკეთე მისცეს. აღარ არის. სიხარული, მას ოჯახის სიხარულის უფლები იშლებოდეს. უშვეს არ უხარია ჩვენი ამბავი, მგონი. ის გამოსწორებულიყო, ყველას მორ დაუწყეს რა. ადამიანს სხეული და ადამიანური ღრმული გოგო. გაუმარჯოს აბა. არა, გედა არა. არა, არა. ზურას გადავიდე, ზურას, აი მე როგორ მოიყო ის რა დაგინახე მაინც. მე ქალბატონი რო იმალება. არის ორი რო იყო, ორი რა. თურმე. ჩავატარეთ ჩუნური აი. იმიტომ რომ ეუბნება რომ შევანაგვინა მოკლედ. იცი რა გაიქნა ჩვენი ბინა ისეთია, მას აქვს ძალიან ბევრი სხვა ადამიანისთვის, რომ გარკვეულ აი უნდა წახვიდე. დაიცადე ბიჭო. რა მოგვ ჯაჟა. აი მაგ გამოიდარა, აი გამოიდარა დღეს. თავი უკვე ვერ მოწინავ. არაფერი არ მოწონს. აღარ მოწონს. მიდი ილიას ქვეყენისა. ვაიმე სად მომადი? ეი! ჰა, ფირი გაანახლეთ, აბა ეგ. დაიწი ბიჭო შენ კიდე კაცო. გესმის? რა ქვია? შაქრო გამოდე. ისეთი ეფექტური აღარ იქნება წეღან რო იყო. საყვარელო. ეს გადააგდე კაცო. ეხლა ეს შოდენ არის კაცო. ხან ერთ ზოგნოი გაიწი ხან მეორე. გაიწი და გამოვიდა. ჩიტყნაირად. ეგრე ძალიან მაგარი გამოვა. კაცი გადაიწევდა ეხლა წვენად იყავი. მომეფერე, საყვარელო, მომეფერე. აი ეგრე შეკვეთით ვერ გეფერება კაცო. ხო რა, ძნელია შენ. ეს აფერის პუდი კაცი. რა მოვიდა? ცხვირი გაეჯახა, ცხვირი გაეჯახა. იმას და გატეხა კარები. მამა ჩაცრაკულია. მოვიდე მოვიდე. სად მიყვარ? ვანო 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 ერთი უცბერი ჯო, წვინად იყავი არავის არ მოგახლა. ნორმალია. ერთი. აბა, აი მე ვარ ბუნებით წენსი, მა რა გინდა შენ ლილოში? აი ესეთია წევსი ტალანტი. აი ესეთი არის ტალანტი მოიცისო. აი ესეთი მენახი. აი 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 იროსები შევი არა. ბენზინი ვარ რა. საღაფრენო. მაყრილებზე. საღაფრენო. გეგონება ის ნახევში მე და საღაფრანოში რო კაი. აა საღაფრანოში მაგრა იცოდა რა აი. ცოტა რა იცი ე ბავშვები გადამიღე რა. რა გამოვჩნდები ბიჭო? წინიდან გადამიღე, წინიდან. წინ მიდი რა წინა. წინა ხო, წინა ვეღარ გავწიო. აი დააფიქსირე რა. გაატარეთ თვითონ ხვიჩი, აი სიტყვა აი. კახების ცოლი რა ეგა? როგორ გიხსება, რო იცოდე. ეხლა ჩავა კახეთში სტუმრაცა, გაიგე და უნდა რომ ეს კახელები დასცინიან ამ იმერელსა და უნდა რომ ამ იმერელმა გააბრაზოს ეს კახელები რა რაღაცა და აი ამ კახელებს ეუბნება რომ ჩემს ცოლს არ უწევაო რომ გამრო ასე მგონიაო რომ მთელ კახეთს იმას ვაცოლებიო რა. თორე ეს კახელმა, ხო, ეს კახელმა უყურა და ეგრე ვერ გაგვამწარებო, პირში მიეცი ხოლმე პირშიო. აბა. მიგეძახება ვერ გაგაგონებ. ვის რას აგონებ? სუხელ ბევრი გეძახება, ვერ გაგაგონებ. სუხელ ბევრი გეძახება, ვერ გაგაგონებ. არა, წამოვწერ ცოტა ხანი დავიდინე. აჰა, ვიღებ. ე, არ გამიხურე საქმე. მაგარი კურია. ავა, შლანგი. ო, თავი განაყენა. ო, შენ გადაიკაცო თუ რა ო, იო, იდე, მანქანა დააფიქსირე ნომერი. ხო. მოვიდი რა მე თუ ყველაფერი. მერე გადავუგეთ 70-ზე. ხელთონი ხარ, მაგრამ მე. მთელი ოპერაცია გადავიღოთ? აბა, აუცილებლად. აა, კაცო შენა. ჩავიხოთე დღეს. რა, წელი რომ მაგას ეგ არ გააფიქსირე. ო. ძალიან ხმაურიანი გამოვა კაცო, ძალიან ციკა. ო, აი, ხო იცავ. აი, ეს კუდრობს იკავ, კუდს ეს დააფიქსირე, გაიგე? აბა. ო, განსაკუთრებული. მე შეიძლება რომ გაკეთე მთელი ჩამ, აი სადაც დამწყეს. მარტო კუდი ჩანს. მე ღორი ხო არ მეფარება, კაცის ღორი იქცა. რა რა. როდანაც გადავღე ჯიბეში ვარ ხელი ჩასწრებული. დააფიქსირე. წინადადობა რა. რა ვქნა? შენა გამიჯდღე ეხლა, გაიგე? და მე მაღლა იწევა კამერა. არ გადაუღე საღორეს რო არ. ო, რა სიძესახლია. მე მეორე ყოყას გადაუღე. ო, ეს ყურებიანი ვინ არის? ყურებიანი. საღამოზე შუღას ვერ მივიღე შენ პაპას შენ რა გადაიღო. აუ, გუზგუზებს რამე აბა? აა, ვინ დაანთო ცეცხლი რამე? არა, ვინ მერე? ბოსელი, ჰა? ვიარად მოხვედი? რა ვიცი, სახლები გვიან გამოვედით. იცი რა, გზა ხო კარგი იყო? გზა კაია ხო. ერთი იქ იყო ძალიან თოვლი და. თოვლი იყო? ხო, ასად გაგიტვიდა. არა. ხო არ ბუქსა უნდა. ო, აი ეგ დაუკლიათ ღორი, რა. რას აკეთებ აბა? პატარა ეს თივები რამე რუმე. დრო დაფიქსირე, დრო. რომელიც არ მოდი კალით როდეს გატანო. პარკი მოიტანე, პარკი დავი, მე მორჩა, მე თავი, თავი, ზურა. თავი მოჭი, თავი, თავი, თავი. თავი. რა მე კიდე რა. არა, წავედი. გაუჭერი? მაშ, რა შაი არ მოვიდა? რა შაი არ მოდის ბიჭო შენი ფიშნი? ერთი მეჩვენებინა რა, თავ როგორ ვაჭრი. ესე იგი, როდის დავრექ, იმან გათი დავრექ და ეხლა გამოდივარ. ისე? აქ იქნება უკან რა შაი შენ რა კაცო? ეგ რომ მიადგამს ფეხსა. ძმა ის ამდენ არაფერი უჭირს, აი მერეა ხო ეს. მერეც მაგარი მანქანა ხო, ამ კაცს რო რა ხარუხი თამოა. ნუ გეშინი რა არ იქნება. აბა პატარა ხაზა იყოს რაღაცა. თუ ნელა მოდი ფიქსირე რომ ჩამოვიდი აქ. ბირჟის ხალხია. ჭიტა ახლოს ახარ. აი აი. როცა კაი მომიტანე? გამოვუჭრეთ. ა? აი თავი რომ მოვაჯერი შენ წაიგე ხო ეს მე არ გადაიღე ბიჭო. მე რომ წლი არ გადაიღე. ო გადაღებულია. შენ ვარ ბიჭო. წინასწარ გადავიდე. შან ვარ? კაი რო მიგეთია შენ ვარ ბიჭო, კაი. ხელზე არ გადავიღო წუჭრა ხელები მაქვს. აი ეს ეს ყურები არ დააფიქსირე. აი ეს დაფიქსირე ჯიშას რო ვაგდებ. ო. არა, რო გადააგდე. კარგი, ხო. ია, არ შექცინდა სია. მთელი ოპერაციას ვიღებ. ეგ დააფიქსირე იას რო უტყა ჭექი. რა აი ჩამოხსენე თავი და всё. აი ჩამოყიდე მა. ჩვენების თავი ჩამოხსენე, ჩვენების თავი. აი აქ. ჩვენების თავი. რა ოთხი ეს ერთად გადავუღოს რა, რა გინდა? ჩამოჰკიდე. არა, არა, არა. არ ჩამოვარდენო, ჩამოკიდე. ჩამოჰკიდე ახალი წელი მოდის. არ ჩამოკიდე, მიდი რა კაცი აქ ჩამოკიდე. არა. აი. ჩამოიგინა? მაშ, всё. აი, ო ეხლა აი ოპერაცია. ოპერაცია ია რა. ბოლოს თუ დააჩნდა მაგიდანა ბიჭო, ყველაფერი დამოუთხე. გინდა მაგრამ გაიქშე, ხო? უნდა რომ სანამ გული არ გამოჩნდება, აქ არ ნახე გული გადაგიშლი. სანჯერ გადაუსვი ეხლა რომ არ შერტყეს. ჩვენთან ყელს ასჭრიან გათიაში. ახლა შენ მიჭუხები, თუ ვერაფერი არ გამოჩნდა. მოიტანე ეგ გავრეცხოთ ეგეც, ე ბიჭებო. პატარა წყალი მოუშვით, აბა ეს მოიტანე. აი, ეს დაფიქსირე გული, გული. აი გული ქონია. არა აქვს მოხედე ლივანიჩ. არა? არა. არა, არა. ო, მაგრა ქონია, აი ზეითა ხარი. სადა? ზეითა ხარი არ აქვს მოხედე. აი. ეს ახლა გავუკეთე? ო, რომ მეტი რა არ ის არ ქონია. არ შეწყვეს. არ შეწყვეს. მოიტავე? ჩემს ღორი გონი სიმჭირით მოკადა გული. აი, აი, ფილად დავყარი და ეხლა მოკვდა აი. ეს სულ პირველი ეს იყო. კარგა როა დათქმული. აი ეს გადაიღე, აი ბარკალი რო გაფუჭებულია. სად გაუყრი ამ გაუბედურებას? აი ეს დაიწყე და ეგ გამოხანდა, გაიგე? არა უშნო ერთმანეთს უნდა და რა ზღორია. რატო წყალი კარგა ავასულეთ აღე? ვანო რა შვებს ვანო? ყვანძავ. ყვანძავ? აუ ისე მოაბოშა გატაკა ვანო მასა მეტაკა რა ეს ადამო მაზაქა? ხო ერთ წელი დავრე. ეგ არ მოეჭირება გაყავი ნუ და ეგ გაიხსნება. იო. ერთი? არა. ორი. წყალი დამისვი რა. რაც გინდა, თუ უნდა ჩამოგრიჯოთ? ერთი მინდა. ნანა. ერთ ორ ჭამიანს ვერ მომიტან? დააფიქსირე გია, დააფიქსირე. დააფიქსირე, დააფიქსირე. მაია ეს გაუწი რა მაგიდე დავატირე. ნო. რა გინდა ბიჭო? ო, გავაფერადო. ეს მანქანა სიგნალიზაცია აქვს ბიჭო? ო, რა არის? რა გავაჩერე. რა მოხდა? სტაიანკა არ არის? ხო, კლუბი შეიძლება. ბაბუ მოიხედე აბა. სად წავიდე? მალხას, მოდი ყველაფერს თავი გავაკეთე. რა, დაიჭირა რა. აი ყველამ თავის იდეაში დაიჭირა, რო? დაიჭირა. ო, გადაღებულია. შა. შა. მურჩი? მურჩი ხო ბანანი ბაბუ, ახალს. რა ხდება დღეს, რა ხდება რა არის რამდენი? თეთრ მოეწონა შევიღებ რა საკრავ ხო ეს? თეთრ ავედი და კაი ფერზეაო. ხორცი უნდათ? ახალი რამდენი ღორი დავკარგეთ? ოთხი ღორი? ო. ეყოფა ოთხი ღორი. დანაც ღია ყავისფერი მაქვს და. ერთი ღორი სამყარო ცოტა დიდხანს გავიჩერე. ის არ იყო ცხელი არ იყო დავებადებოდი. ო, სახაწლოთ აი ესა. ხო, სახაწლო.